ვინ აჩუქა ხამზატ ჩიმაევს ფერარი? ამ კითხვას კახა კალაძემ უპასუხა. რაც შეეხება ფერარს მე არ მიჩუქებია. გულწრფელად გეტყვით, რაც მოხდა სინამდვილეში. გეცოდინებათ საბა მიქავა, რომელიც ავტოსალონ ფორცა თბილისის მფლობელია. სხვათა შორის, წალენჯიხაში სწორედ მისი კუთვნილი ავტომანქანით ვიყავით. ადამიანმა იშრომა, იცვალა, გაუჩნდა შესაძლებლობები, რომ ეს ლურჯი ფერარი ეყიდა. მე სულ რაღაც 10-15 წუთი დავჯექი მის საჭესთან და დაიწყეთ საუბარი, რომ მე მეკუთვნის. ახლა კი იცვალა, თავის მეგობრებთან ერთად რაღაცები შეაგროვა, რომ ჩიმაევისთვის ავტომანქანა ეჩუქებინა და ყველა ამბობს, რომ თითქოს მე ვაჩუქე. ბიჭმა ამდენი იცვალა, ყველაფერზე რაც მისთვის მნიშვნელოვანი იყო, ფერარის ყველაზე თქვეს, კალაძესიაო, მანქანა აჩუქა, კახამ აჩუქაო, გამოვიდა და თქვა ჩემს ბედს, აღნიშნა კახა კალაძემ. დედაქალაქის მერის თქმით, ვკის ჩემპიონ ხამზატ ჩიმაევთან დიდი ხანია მეგობრობს.